أجلس قاعدة بس مينيستريس مواد قليلة أتخدم سوشيتا وده بس سابلو هذا توما سان سابلس كابيتوليت أورا بيرد تخت بير إسن إزولة بوليك تبين ألتيرنات يقول قاعدة تقول لي بامي خد رات سان سابلس مشاو بس باراليز بار مختص لدم قالوا بريش فليت كمل تمر كوريد سان سابلس ديركتوريس مواد قليلة سان عم نبوا بشه سواز زم بس بارتو بقلب موالة وببيك نبا ما تقولي مي خبز قاعدة تقول لي بس سان سابلس كوريوغرافيس مي مرتولة بيك تاجع ما بس قاعدة تقول تور نفسات أر مرتاو سان سابلس مصاب زاد بيلي كوريوغرافيولي جوبه بسك ميانو بس ჩვენ გავგზავნეთ გუშინ შეთავაზება, სადაც დირექტორის მოაზგილეს თავაზობ ძირითანდ ანსამზე ექნება მას გავლენა, ექნება გაფართოებული უფლებები და ასევე თავაზობ მოწვეულ ქორეოგრაფიას, რომელსაც ვაძლევთ აბსოლუტურად ნებისმიერ ეს უკეთ ქმედების გაკეთების უფლება. ჩვენ რა შევთავაზეთ ეს აკმაყოფილებს მათ მოთხოვნებს, რასაც ისინი საჯაროდ გამოხატავენ. თუ ამაზე ისინი აღარ წამოვლენ, მაშინ ჩვენ იძულებული ვიქნებით და სხვა შეთავაზებს ფიზიკურად ვერ გავაკეთებთ, მაგრამ ჩვენ არც იმის უფლება გვაქვს, რომ აჭარის სახელმწიფო ანსამბლი იყოს თვეების განმავლობაში პარალიზებული.